ახალი შეზღუდვების შესახებ დღეს გადაწყვეტილება არ მიუღიათ, თუმცა დიდი მნიშვნელობა ენიჭება მოქმედი პრევენციული ღონისძიებების ზედმიწევნით დაცვასა და მკაცრად აღსრულებას. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელი სხდომის შემდეგ გაკეთებულ განცხადებას ეხმაურებიან მოქალაქეები. საკითხზე საკუთარ მოსაზრებას აფიქსირებენ ოპოზიციაშიც, სადაც აცხადებენ, რომ ქვეყანაში მოქმედი რეგულაციები ყველასთვის ერთნაირად არ ვრცელდება. Მოქმედი რეგულაციების დაცვა და მათ აღსრულებაზე მკაცრი კონტროლი. ასეთია საკოორდინაციო საბჭოს მიერ დღეს მიღებული გადაწყვეტილება. ოპერაციული შტაბის უფროსმა გიორგი ღიბრაძემ განაცხადა, რომ მკაცრი შეზღუდვების თავიდან აცილებისა და ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის კიდევ უფრო დამძიმების თავიდან აცილების მიზნით ქვეყანაში კვლავ რჩება შეზღუდვა 21 საათიდან 5 საათამდე გადაადგილებასთან დაკავშირებით. Ასევე ძალაში რჩება შაბათ კვირას კვების ობიექტებთან დაკავშირებით მოქმედი შეზღუდვა. საბჭო ხანდაზმულ პირებს რეკომენდაციით მიმართავს, რომ გართულებული ეპიდვითარების გათვალისწინებით მაქსიმალურად სახში დარჩნენ. Კაცრი შეზღუდვების თავიდან აცილებისა და ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის კიდევ უფრო დამძიმების თავიდან აცილების მიზნით უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით ქვეყანაში კვლავ ნაჩუნდება შეზღუდვა საღამო 9 საათიდან 5 საათამდე გადაადგილებასთან დაკავშირებით. ასევე ძალაში რჩება შაბათკვირას კვების ობიექტებთან დაკავშირებით მოქმედი შეზღუდვა, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი მუშაობენ მხოლოდ გატანის სერვისზე. ეპიდვითარების გაუარესების გათვალისწინებით ხანდაზმულ პირებს მოუწოდებთ მიმართავთ რეკომენდაციით მაქსიმალურად დარჩნენ სახლში. Კიდევ უფრო მკაცრად გაკონტროლდება პირბადის სწორად მოხმარება და დისტანციის დაცვა. ასევე ხალხმრავალი შეკრებები, მათ შორის სოციალური ღონისძიებები, რომელთა გამართვა თავრობის დადგენილებით აკრძალულია. საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას დღეს გორში მოქალაქეები გამოეხმაურდნენ. მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ შეზღუდვების კიდევ უფრო გამკაცრება აუცილებელი იყო, თუმცა არიან ისეთები, ვინც ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებულ ლოკდაუნს ხალხი ვერ გაუძლებს და ქვეყანაში სიღარიბე დაისადგურებს. ეს შეზღუდვები კიდევ უფრო უარეს სიტუაციაში ჩაგვაგდებს. თუმცა, რა თქმა უნდა, ჯობია, რომ ნიღბის ტარება ისე-ისე გავაგრძელოთ, როგორც ვიყენებდით აქამდე და შეზღუდვები ცოტა გადაიდოს, ან საერთოდ აღარც იყოს, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მოქმედებს ხალხს. არა, რატო უნდა იყოს? Мне говорит, что мы титом დაიყვანო თავი ხელში, რომ ეს დისტანცია დაივიცოთ მიცვალებულებს პატივებს და ასე შემდეგ და ყველაფერი კარგად იქნება. პირბადით უნდა იაროს ადამიანმა პირველ რიგში, ჩვენი თავიც უნდა დაივიცოთ და სხვაც არ უნდა დავაზარალოთ და უნდა იყოს შეზღუდვები, კი? არა, რა თქმა უნდა, რა რავიჩი რა დავიღალეთ ამდენი შეზღუდვები. მე მგონია რომ ემწუთში არ არის საჭირო შეზღუდვების გამკაცრება. გადავიტანოთ აღდგომები და ნახოთ მერე. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები კი ყვებიან, რომ ქვეყანაში არსებული რეგულაციები მოსახლეობაზე ერთნაირად არ ვრცელდება. ისინი ამბობენ, რომ ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები არიან, გავლენით სარგებლობენ და წესებს არ ყვევენ, რაც კანონმორჩილ მოქალაქეებში პროტესტს აჩენს. მწუხაროდ ამ ჩაკეტებს, რაც შეეხება და რეგულაციებს, მხოლოდ ამხოლოდ ვრცელდება რიგით მოქალაქეებს და ქართულოცნების თანამდებობის პირებს, ჩინოვნიკებს ან მათთან დაახლოებულ ადამიანებს არასდროს არც შეხებია და არც ეხება. მაგრამ იმ უსუსურობას ქართველი ხალხი აღარასდროს აღარ აიტანს და არ აპატიებს არაფრის მკეთებელ ხელისუფლებას. შეზღუდვები არის მხოლოდ ისეთ ადამიანებზე, რომლებიც კანონმორჩილია, რომელიც სახში ზიანათი საათის მერე და ალბათ შეზღუდვებს აწესებენ კიდევ ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს. რომ არ გამოვიდეს ქუჩაში, 15 მაისს არის დაგეგმილი დიდი ღონისძიება. ამ ყველაფრისთვის ისინი ემზადებიან, რომ ხალხი კიდევ ერთხელ დაამონონ, დასვან სახლში და არ გამოუშვან ქუჩაში. ოპოზიციის ბრალდებებს დღეს ადგილობრივმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა არ უპასუხეს. ჩვენი მცდელობის მიუხედავად ყველა მათგანმა სატელევიზიო კომენტარისგან თავი შეიკავა. პირად საუბრებში კი აცხადებენ, რომ რეგულაციების დაცვის ვალდებულება ყველას აქვს და ეს უნდა გაითვალისწინონ.